ეს პრობლემა შეიძლება შენს გქონდეს და არც იცოდი. ობსესიურ-კომპულსიური აშლილობის ერთ-ერთი ფორმაა, რომელსაც ქვია მორალური. სადაც მთავარი შიშია იყო ცუდი ადამიანი. მაგალითად, კოლეგას ეუბნები, რომ ეს პროექტი კარგი არ გამოვიდა. ის ოდნავ იმედგაცრუებული დარჩა და შენ ეს შეამჩნი. და შემდეგ მოგდის თავში ფიქრი. ძალიან მკაცრი ხომ არ ვიყავი? ხომ არ მაწყენინე? ვაი თუ უბრალოდ ვერ ხვდები რომ ცუდი ადამიანი ვარ. ეს არ არის ჯანსაღი თვითრეფლექსია, ეს არის საკუთარი მორალური იდენტობის ეჭვ ქვეშ დაყენება. შემდეგ კი მოდის ძლიერი დანაშაულის გრძნობა და შფოთვა. იწყებ გონებაში მომხდარი ფაქტის 20 ჯერ გადახვევას, რა ტონით თქვი, მისი სახე ხომ არ შეიცვალა. შემდეგ კი მოყვება კომპულსიები, ანუ რიტუალები, გადამოწმება, ზედმეტი ბოდიში ახსნა განმარტება, შინაგანი გაკიცხვა, როგორი ეგოისტი ადამიანი ვარ, კარგი ადამიანი ასე არ იქცევა და ასე შემდეგ. შეიძლება დაემატოს რელიგიური კომპულსიებიც, როგორიც არის ლოცვის გამეორება გასაწმენდად, აღსარების გადაჭარბებული მოთხოვნილება. როცა კოლეგა პასუხობს, არა, ყველაფერი ნორმალურად არის, შემდეგ მოდის დროებითი შვება, მაგრამ ტვინის სწავლობს. დამშვიდება მოდის გადამოწმების შედეგად და შემდეგ ჯერზე ტრიგერი კიდევ უფრო სწრაფად ირთვება და იქნება ჩაკეტილი წრე, რასაც ქვია ობსესიურ-კომპულსიური აშლილობის ჩაკეტილი წრე. სქემა კი ასეთი არის. იწყება ყველაფერი ნეიტრალური მოვლენით, მოყვება შემდეგ მორალური ეჭვი, დანაშაულის გრძნობა, გადამოწმება, ბოდიში, დროებითი შვება, განმეორება. ჯანსაღი სინდისი უბრალოდ აფასებს ქცევას და შემდეგ მიდის წინ. ხოლო მორალური ოკა ეჭვ ქვეშ აყენებს მთელ შენს იდენტობას და ითხოვს აბსოლუტურ მორალურ სისუფთავეს. თუ ამაში საკუთარ თავს ცნობ, მაშინ დაწერე კომენტარში სიტყვა კონსულტაცია და მოხვდები ჩემთან უფასო კონსულტაციას.